გამოვიდა ნანო ბანანა 2, უფრო სწრაფი, უფრო მძლავრი, დეტალებზე ორიენტირებული ფოტოგენერატორი, რომელიც შემოგთავაზა Google-მა და რომელიც ქმნის სინემატოგრაფიულ კადრებს. შეცვლილი არის ინტერფეისიც, როდესაც შედიხართ უკვე ნახულობ თაილ რეფერენსებს, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ დააჭერთ თქვენთვის სასურველ სტაილს, შემდეგ ატვირთავთ ფოტოს თქვენსას ან ნებისმიერს და დაწერთ პრომპტს, ზუსტად იმავე სტილში და იმავე ფერებში გაგიკეთებთ თქვენივე ატვირთულ ფოტოს. ნანო ბანანა პროსგან განსხვავებით უკეთ უმკლავდება ტექსტების გადატანას, ასევე შეუძლია ფოტოზე დაწერილი ტექსტის გადათარგმნა სხვადასხვა ენაზე. ასევე ძალიან კარგად უმკლავდება 14 რეფერენსის შენარჩუნებას. ანუ 14 პერსონაჟი შეგიძლიათ ატვირთოთ ფოტოზე, რომელსაც გააერთიანებს ისე, რომ მათ არ შეცვლის. Google AI სტუდიოში ჩაშენებულ ნანო ბანანა 2-ს კი აქვს უფრო მეტი არჩევანის თავისუფლება ზომების მხრივ და შეუძლია თითქმის ყველანაირი ზომის ფოტო შემოგთავაზოთ. ფოტოს რედაქტირებისთვის მას სულ რამდენიმე წამი ჭირდება. შეუძლია თქვენთვის სასურველი ნივთი ჩაამატოს ან არასასურველი ნივთი ამოაკლოს ფოტოდან. გატესტეთ, რადგან ძალიან მძლავრია და დეტალურ განხილვას აუცილებლად შემოგთავაზებთ ჩვენს პლატფორმაზე.